მოგესალმებით ქართული ფეხბურთის ერთგულ გულშემატკივრებს. დღეს 15 მაისს წყალტუბოში 26 მაისის სახელობის სტადიონზე სტარტს აიღებს საქართველოს კრისტალბეთ ეროვნული ლიგის მე-13 ტური, სადაც ერთ-ერთი ცენტრალური მატჩი და ტურის ცენტრალური მატჩი იმართება აქ ამ სტადიონზე. ქვეყნის მოქმედი ჩემპიონი საბურთალო ესტუმრა ქვეყნის თასის ფლობელს და სუპერთასის ფლობელს ქუთაისის ეროვნულ გათამაშებაში საფეხბურთო, და დღესაც ვფიქრობ, რომ ეს შეხვედრაც იქნება განსაკუთრებული, გამორჩეული, გახსნილი და ლაღი ფეხბურთი გველოდება წყალტუბოში, სადაც კარგი ამინდია და ყველაფერია იმისთვის, რომ გუნდი უკვე მოედანზე არიან, როგორც ქუთაისის ტორპედოს, ასევე თბილისის საბურთალოს ფეხბურთელები, და მე ზღადამრჩენია გაგაცნოთ ძირითადი შემადგენლობები. დავიწყოთ მასპინძლებით, სავს აქ უცვლელია ყველაფერი. შემდეგ გრიგოლ ჩაბრაძე 13 ნომრით, 4 გუნდის კაპიტანი. გაგიმარგველა ისევ სოციალურ ქსელებს ავესესხები და ვიტყვი, რომ იყო მოწოდებები ქუთაისელთა სხვადასხვა ფანპეიჯებზე, რომ უნდა დაუდგნენ ეხლა, და ეხება პირველი გოლი, ვიხილოთ დარტყმა და ლუკამ გააცილა. მარგველაშვილი მოძებნა მოედნის ცენტრში, გაგიმარგველაშვილი გადადის შეტევაში, ჯერჯერობით თავისუფალ პარტნიორს ეხაიპოვა აგნერ გონსალვეში ბურთით. გონსალვეშის კარგი პასი ალთუნაშვილი, დარტყმაც რომაძროობა, დარტყმა და 0-1. სანდრო ალთუნაშვილი გატანილი გოლის ავტორი, ძალიან მაგარი გოლი ვიხილეთ საბურთალოთა შესრულებით და 0-1 გახდა ანგარიში. სრულიად შეტევა ხელ ეს კადრი არა, გონსალვეშის კარგი პასი სანდრო ალთუნაშვილის ცრუმოძრაობა და შვენიერი გოლი საბურთალოთა შესრულებით. ახეთ ლუკა მოძდევდა აქ და წაიყვანა ცველები საკუთარ თავზე აიღო და ეს სტანდარტი კარში დაარტყამს თუ არა. კარიძე აქ კარგი პასი გაკეთდა, შეიძლება ენარჩუნების მცდელობა ქონდას, ბოლომდე იბრძოლა. ისევ საბურთალოელები კარგი პასი, ისევ ალთუნაშვილი გაიყვანეს აქ. საჯარიმოშია უკვე საბურთალოთა 22 ნომერი, ჩაწოდება და კი ნაღამ საკუთარ ქიმაძე. აუ არა გვერდი იოლას აქ ვაგნერს. შემდეგ ლუკა პასი გაკეთ და პლანკზე დაეწია ბურთს ციქარიძე, ჩააწოდა დარტყმა და 1-1. ბუთუზი ვზივაძე, ბწყინვალე გოლი. აი ესე ბუდუ ყოჩაბულია სრულიად შეტევა. ციქარიძის კარგი ჩაწოდება და მარტო მარტო ზივზივაძის ესე დატოვება არ შეიძლება არცეთ შემთხვევაში. ბუდუ ზივზივ ვაგნერის ჩაწოდება, გამოდის კვასხვაძე და 1-2. ამას ვამბობდი, ჩავიდა მარგველაშვილი, ჩავიდა შინდაგორიძე და როგორ ჩანს ულოცავენ პარტნიორები რაშა შინდაგორიძეს აი ამ გატანილ გოლს. გონსალოში ჩაწოდება და იქ რა მოხდა, კვასხვაძე გამოსვლაზე შეცდა, შინდაგორიძეს უნდა ჩაეთვალოს ეს გოლი, რა თქმა უნდა ლაშა შინდაგორიძე გატანილი გოლის ავტორი. 1-2 გვაქვს. ასხვაძე და ბურთი იკარგება სტუმრები, შეიძლება პოზიციური შეტევის დაწყება. ალთუნაშვილი ლაკვეხელიანი ეხსნება, გაკეთდა ლაკვეხელიანზე პასი, ყველიანის გამჭოლი პასი და საკუთარ კარში ჭრის ბურთს ალექსანდრე აზაცკი. 1-3. არაიქ ვინმე საბურთალოთაგან ვინც დაასრულებდა ამ შეტევას, დიახ იყო დვალიშვილი და ნებისმიერ შემთხვევაში ვფიქრობ, ნუ იქ დვალიშვილი ასეთ ეპიზოდებმა ისე გრძელდება ფლანგიდან იერიში, დოლიძის ჩაწოდება, მარგველაშვილი ამოიტანა ბურთი, თამაშისები არ დარღვეულა ქიმაძე, ჩაწოდება არ გამოუვიდა ქიმაძეს, ბურთს ინარჩუნებს მაინც გიორგი. ჭკვიანური პასი აქ, დარტყმა და გადარჩა ერთხელ საბურთალო, მაგრამ დორნიკე კაპანაძე მოახერხა და გაქვითა ანგარიში სხვაობა. შეიძლება და ძალიან ლამაზი გამოსულიყო გოლი, კაპანაძემ კი უკვე სარელ კარში გადაგზავნა ბურთი. აფსაიდი არ არის, დოლიძე პლუით სველი გახლავთ აქ. როლოვიჩი 1-1-ზეა, დარტყმა და როგორ ვერ გაიტანა ოგნიერო. სტანდარტი, კიდევ ერთი კუთხური, დოლიძის ჩაწოდება,
ერთ-ერთმა ფეხბურთელმა ვერ დაარტყა. განსაკუთრებით დაიწყებს ერთ-ერთ იარა ბოლოიერის ალბათ ტორპედოელთა ჩააგდობურთი მეტოქის ნახევარზე. ისევ მცველები არიან მოწოდების სიმაღლეზე და ამით სრულდება კიდეც შეხვედრა. 2-3 საბურთალოს გულშემატკივრებს ულოცავთ.